BMG და მაია სიდამოიძის რუბრიკით ბრუნდებით, რომელიც დღეს მასპინძლობს ნატალია ბახტაძე ენგლენდერს, ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. სექტემბერში თბილისში ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია დაგეგმილი, რომელსაც ეკოტურიზმის ასოციაცია და ილიას უნივერსიტეტი ერთობლივად გაუძღვებიან და შესთავაზებენ. საუბარი იქნება ეკოტურიზმის მიმართულებით ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე, გამოწვევებზე და იმ შესაძლებლობაზე, რომლის განვითარების პოტენციალით საქართველოს აქვს. სხვა ყველა დანარჩენ დეტალზე უკვე მაიამის სტუმართან ერთად ისაუბრებს. მაია, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილამშვიდები. საქართველოში უკვე მეხუთე, ანუ რეალურად თუ არ ვცდები, ქალბატონი ნატა უფრო დეტალურად მოგყვება, მაგრამ მსოფლიოში უკვე მეხუთეჯერ იმართება და მათ შორის საქართველოში წელს ევროეკო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმართება საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაციის ორგანიზებით და როგორც თუ არ ვცდები, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხარდაჭერით და ილიას უნივერსიტეტის ხარდაჭერით. მაყურებელმა უკეთესად რომ გაიგოს, რას ნიშნავს ევროეკო 2018 და რა ტიპის და რამდენად მასშტაბური, ასე ვთქვათ, კონფერენცია არის, რომ მივხვდეთ მის მნიშვნელობას. პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ჩვენ ამ თემაზე თქვენს ეთერში ვისაუბრეთ რამდენიმე თვის წინ, როდესაც პირველად დაანონსდა, რომ ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია იქნება საქართველოში. თავის დროზე იყო თქვა ძალიან დიდი გაკვირვება, რატომ ეკოტურიზმის კონფერენცია საქართველოში რა მდგომარეობაში ვართ ეხლა და ვარ თუ არა მზად იმისთვის, რომ ეგეთი ტიპის კონფერენცია ჩატარდეს. ძალიან დიდი დისკუსია იყო ასევე Facebook-ზეც, მაგრამ კარგია ხო. კარგი არის ის, რომ ყველანი ერთად შევჯერდით იმ საკითხზე, რომ არასოდეს არ არის გვიან დაიწყო გადადგა სწორი ნაბიჯები და გადადგა სწორი ნაბიჯები მდგრადი ტურიზმის მიმართულებით. ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია რამდენიმე წელია, ანუ ტარდება სხვადასხვა ქვეყნებში, ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან დაიწყო. მეხუთე კონფერენცია საქართველოს საკმაოდ ნიშანდობლივი არის თვითონ ეკოტურიზმის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ კონფერენციაზე შეიქმნება ის გაერთიანება და ის ევროპის ეკოტურიზმის ქსელი, რომელიც ვალდებულებას იღებს, რომ ერთმანეთს გაუზიაროს გამოცდილება და ასევე მუდმივად ხელი შეუწყოს ეკოტურიზმის განვითარებას და დაეხმაროს სხვადასხვა ქვეყნის ასოციაციები ერთმანეთს. მნიშვნელოვანია ასევე იმიტომ, რომ ჩვენ ამ კონფერენციით ფაქტიურად განვიხილავთ თემებს, რომლებიც არის არა მარტო საქართველოს პრობლემა, არამედ სხვა ქვეყნების და ვისაუბრებთ, როგორ შეგვიძლია ერთობლივად გადავჭრათ ესა თუ ის პრობლემა, ან როგორ შევიმუშაოთ ერთიანი მიდგომა. რამდენი წარმომადგენლობით იქნება ეს კონფერენცია, ანუ რამდენი ქვეყნიდან იქნებიან სტუმრები, ან რა ასე ვთქვათ, დონის სტუმრები? პირველ რიგში თავიდან, ანუ პირველად როდესაც ვიყავით თქვენს ეთერში, მაშინ არ ქონდა დადასტურებული სია. ეხლა უკვე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეკოტურიზმის საზოგადოებაში ყველაზე წარმომადგენლობითი ეს დელეგაცია იქნება საქართველოს ჩამოსული, დაწყებული გლობალური ეკოტურიზმის ქსელის დამფუძნებლიდან, რომელმაც ფაქტიურად სული ჩაუდგა კოსტა-რიკაში ეკოტურიზმს და ეკოტურიზმის განვითარებას ზოგადად. სამაგალითო მიმართულება ეკოტურიზმში, მათ შორის ბატონი მასარო ტაკაიამა, რომელიც აზიის ეკოტურიზმის ქსელის თავმჯდომარეა და ასევე ძალიან დიდი წვლილი აქვს ეკოტურიზმის და მდგრადი ტურიზმის განვითარებაში და ასევე ის ადამიანები, ვინც შექმნა ტურიზმ 2030. ანუ როდესაც ჩვენ მსოფლიო, ანუ გაეროს ტურიზმის ორგანიზაცია გვესაუბრება, თქვათ, რომ არის ჩვენი მდგრადი განვითარების როგორ უნდა განვითარდეს ტურიზმი მდგრადი განვითარების მიზნებთან საპირწონედ და პარალელურად, ეს არის ზუსტად ის ადამიანები, ვინც შექმნეს ტურიზმ 2030-ის კონცეფცია. ასევე გვეყოლებიან ძალიან საინტერესო, ესეთი ძალიან ავთენტური თემების წარმომადგენლები, ლაპლანდიის თემის წარმომადგენლები, ჩვენ როდესაც ვუყურებთ ხოლმე, რომ აი ლაპლანდიაში მიდიან ტურისტები და ახალ წელს ნიკოლაო
მსგავსი იქ არის და ასე შემდეგ. ისინი ანუ SAPMI ქვია ამ თემს, ისინი გვესაუბრებიან როგორ უნდა შეინარჩუნო ავთენტურობა, მაგრამ ამავე დროს კონდეს სოფლიოში ვთქვათ იყო ძალიან წარმატებული და ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდიოდეს, როგორ უნდა დაამენეჯმენტო ტურისტები ისე რომ აზიანი არ მიაყენონ შენს თვითმყოფადობას და ძალიან საინტერესო თემები იქნება, მოკლედ იქნება საუბარი იმაზე, მართლა შეუძლია ეკოტურიზმს და ტურიზმს ზოგადად სიღარიბე დაძლიოს თუ არა მაგალითად. ეს ძალიან ესეთი თემა არის, იმიტომ რომ როგორც თქვენ ცნობილია ძალიან ბევრი თუ არა საქართველოს მხრიდან წარმატებები, რომლებიც ისაუბრებენ კონკრეტულ თემებზე. საქართველოდან შეირჩა და წარმომადგენლები იქნება ძალიან საინტერესო სხვადასხვა სექტორებიდან, იქნებიან ეკოტურისტული მომსახურების მომწოდებლები, იქნებიან ისინი, ვინც ასევე კონსერვაციაზე არიან ორიენტირებული ბიზნესები, რომლებიც ამ მიმართულებით მიდიან, ასევე ადამიანები, რომლებიც მუშაობენ თემის განვითარებაზე ქვეყანაში და ასევე იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც თქვათ გზების გაპროტესტება, როცა ხდება მთიან რეგიონებში, ძალიან მიხარია რომ მე ეს ზოგადი თემატიკა აღარ არის, ზოგადი კამათი არ მიდის ამ თემაზე და იქნება ჩამოყალიბებული, კვლევები გამყარებული და მაგალითებით გამყარებული პრეზენტაციები, რომელიც საპირწონე იქნება იმ მე ვიტყოდი არგუმენტების, რომელიც მოაქვს ხოლმე ვთქვათ ინფრასტრუქტურის სამინისტროს სხვადასხვა გზების გაყვანის გასამართლებლად. ჩვენ აქ აღარ ვისაუბრებთ ზედაპირულად, აქ გვექნება უკვე არგუმენტირებული პრეზენტაციები თუ რატომ იქნება წარმოდგენილი მეორე მხარე თუნდაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ინფრასტრუქტურის სამინისტრო წარმოდგენილი ისე არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო კონფერენცია, მაგრამ ამ პუბლიკაცია რა თქმა უნდა პუბლიკაცია გამოქვეყნებული იქნება ყველა ის პრეზენტაცია, რომელიც იქ იქნება და შემდეგ ეს უკვე იქნება საფუძველი შემდეგი დისკუსიების და საკმაოდ კარგი საფუძველი იქნება, რისთვისაც ჩვენ ფაქტიურად ვმუშაობთ, რომ ამ ქვეყანაში დავიწყოთ საფუძვლიანი კამათი ამა თუ იმ პროექტების შესახებ, სადაც გაანალიზებული იქნება სოციალური ფაქტორიც, ეკონომიკური ფაქტორიც და ასევე კონსერვაციის ფაქტორიც. მე მიუხედავად იმისა, რომ რეალურად საქართველოს დღესდღეობით აქვს ქვეყანას პოტენცია, რომ ასე ვთქვათ, განავითაროს ეკოტურიზმი, მაგრამ მეორე მხრივ გვაქვს პრობლემები. რატომ არჩეს რომ მეხუთე კონფერენცია ჩატარდეს საქართველოში, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ პოზიციონირდებით როგორც ეკოტურისტული მიმართულება სამწუხაროდ. არა, მაგრამ ვიწყებთ პოზიციონირებას და ესეც იყო ჩვენი ძალისხმევის ძირითადი მოტივატორი, რომ იმისთვის რომ საქართველოში ჩვენ დავიწყოთ ამ მიმართულებით განვითარება, თქვენც კარგად იცით, რომ ტურიზმში შეუძლებელია თავზე მოახვიო ადამიანს კონკრეტული მომსახურებები, ადამიანმა თვითონ უნდა დაინახოს, რომ ეს მოდელები წარმატებულია და ბიზნესის კუთხითაც ძალიან წარმატებულია, ამიტომაც ჩვენ ერთი თემა გვაქვს მიძღვნილი ამაზე, ეკოტურიზმი როგორც წარმატებული ბიზნეს მოდელები და ამის მაგალითები თვითონ ეს გლენ ჭამპოლი მსოფლიო ეკოტურიზმის გლობალური ეკოტურიზმის ქსელის წარმომადგენელი ისაუბრებს ამაზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმატებული ბიომეურნეობა აქვს და ეკოტურისტული მომსახურება კოსტა-რიკაში, რომელიც სულაც არ ღირს იაფი არ არის ეს ხება თუ არა კოსტა-რიკა საქართველოს რაღაცა მაგალითი მათ როგორ განავითარეს თუ რაღაც სხვა ქვეყნის მაგალითები უფრო გასაზიარებელი იქნება, რაც შეიძლება რომ ამ კონფერენციის ფარგლებში იყოს. მე მგონი რომ ყველას მაგალითი უნდა ვნახოთ და მაინც ჩვენი მიდგომა განვავითაროთ, იმიტომ რომ ამოსავალი წერტილი არის მაინც ჩვენი ცნობიერება და ჩვენი არსებული მდგომარეობა და მენტალიტეტი. იმიტომ რომ ძალიან რთულია ვთქვათ სოფელში მაცხოვრებელ ადამიანს და აუნტკიცო რომ კარგია ქონდეს ბიოდინამიური მეურნეობა, ბიომეურნეობა და იშრომო მიწაზე და ამისი ცოტა სარგებელი ქონდეს, მაგრამ გრძელვადიანად, ვიდრე რომ არ ქონდეს საერთოდ არანაირი მეურნეობა, იყიდო ვთქვათ იგივე თურქული პომიდორი და გაყიდო ვთქვათ იგივე ლარსისკენ მიმავალ გზაზე.
მაყურებელს ალბათ ის საინტერესებს, როგორ შეიძლება ვისაც აქვს სურვილი, ანუ დასწრება როგორ ხდება ამ კონფერენციაზე. რეგისტრაცია უნდა გაიარონ, საკმაოდ ცოტა დრო დარჩა სამწუხაროდ. ნამდვილად. სულ რაღაც 16 დღე, დღეის ჩათვლით რეგისტრაციისთვის შეუძლიათ გაიარონ რეგისტრაცია და ანუ მსმენელად დაესწრონ აბსოლუტურად ყველა ესახება კერძო სექტორსაც, სტუდენტსაც და აბსოლუტურად. არის მნიშვნელოვანი ასევე რომ ჩვენ ფაქტიურად იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემებია და ბევრი თემებია მართალია პარალელური სესიები ან მაინც აქვს იმის საშუალება ვთქვათ ლაივში ან შემდეგ ჩანაწერი მოისმინოს შემდეგი ანუ სხვა სესიის და დაესწროს ეს ერთს ანუ ეს საშუალებაც იქნება ფაქტიურად ყველა მოხსენება რაც იქნება ამის ჩანაწერი იქნება და შემდეგ განთავსებული არის თუ არა რაღაც კონკრეტული საიტი საიდან უნდა დარეგისტრირდეს ეკოტურიზმ.gz შეუძლიათ შემდეგ უკვე ანუ ბანერზე დაკლიკონ და უკვე გადავლენ სარეგისტრაციო ფორმულარზე და ასევე მნიშვნელოვანია იცოდნენ ისიც რომ იქნება ინგლისურ ენაზე ანუ სამუშაო ენა არის ინგლისური მე მესმის რომ ვინაიდან საერთაშორისო კონფერენცია იმიტომ რომ საერთაშორისო კონფერენცია და იმიტომ რომ ინგლისური ენა ფაქტიურად ის ენა რომელზეც სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ისაუბრებენ. იყო საუბარი იმაზეც რომ აი რატომ არ არის ქართული, იმიტომ რომ საქართველოში ტარდება, მაგრამ გამოსვლელების ან პროცენტულობა არის სადღაც ძალიან ცოტა, შეიძლება ითქვას, ქართველების არიან ძირითადად სხვა ქვეყნის წარმომადგენლები და ჩვენ ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ მთლიანად ინგლისურენოვანი გარემო შეგვექმნა, იმიტომ რომ ეს არ არის ტიპიური კონფერენცია, ეს არ არის მხოლოდ მომხსენებელი, რომელიც ეს არის ინტერაქტიული კონფერენცია, სადაც შემდეგ ყოველი თემის შემდეგ იქნება დისკუსია და ასევე ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმი. ანუ ყველა სესიის მიზანი არის ის რომ მივიდეთ კონკრეტულ შედეგებამდე, რომელიც ფაქტიურად შემდეგ უკვე აისახება ევროპის კონფერენციის შედეგები მომავალში აისახება ეკოტურიზმის განვითარებაზე. ევროპის ეკოტურიზმის, არა მარტო ევროპის მთლიანად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო კონფერენცია იქნება, მე კი მაყურებელს უკვე ტურიზმის რუბრიკით სექტემბრამდე დავიმშვიდობები. მადლობა მაიასი და მოინძოს ტრადიციულად არაჩვეულებრივად დასრულებული სეზონისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისათვის, რომელიც ნატალია ბახტაძე ენგლენდერთან შედგა ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტი სტუმრობდა დღეს ილიანის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელს. სექტემბერში ამ თემას აუცილებლად კიდევ დავუბრუნდები და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი საინტერესო თემა იქნება განსახილველი, მათ შორის BMG-ს ეთერების საშუალებით.